როგორც ვიცი, ეს მუშაობს იმითი, რომ სისხლში კი ბატონო. ჯდება, ვთქვათ, და ეს სისხლი უკვე მიუღებელია მერე პარაზიტების. ნუ და მარტივად არა, ეს პრეპარატი იხსნება სისხლში და სუნით, როდესაც პარაზიტი ცხოველის კანზე, ასე ვთქვათ, დაჯდომას ცდილობს, გამომუშავებული ეს ცხიმთან ერთად ეს ფერომონები ამას, ასე ვთქვათ, ნერვულ სისტემას უზიანებს და ამიტომ ვერ ეკარება ცხოველს. მავნე ხომ არ არის ეს პრეპარატები იმის გამო, რომ სისხლში შედის და ასე ვთქვათ, ორგანიზმის ნაწილი. ყველა ანტიპარაზიტული ტაბლეტი იქნება თუ წვეთი არის, სამწუხაროდ რაღაც პარაზიტზე მავნებლობს და ორგანიზმსაც, რა თქმა უნდა, აზიანებს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ უნდა მივცეთ. აუცილებლად უნდა მიცეთ, იქიდან გამომდინარე, რომ თუ ტკიპმა უკბინა, ძალიან დიდი სახეობა არის სისხლის პარაზიტების და დამიჯერეთ მერე დასნებოვნებული ცხოველის მკურნალობაც და ასე ვთქვათ, ისი რთული არის და შესაძლებელი არის იმ დროს მოიყვანოს პატრონმა, რომ უკვე ლეტალურ მდგომარეობამდე იყოს მისული ცხოველი.